საბურავები შეძენისას ხშირად ძალიან დიდ შეცდომას უშვებ და მხოლოდ მის ზომაზე ვამახვილებ ყურადღებას, თუმცა რეალურად ძალიან ბევრი ისეთი დეტალია გასათვალისწინებელი, რაც ჩვენს უსაფრთხო და კომფორტულ გადაადგილებას ზრუნველყოფს. ჩვენ ახლა სწორედ ამის შესახებ მოგიყვებით. ავტომობილის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალი, რომელიც უშუალოდ ჩვენს უსაფრთხოებას ეხება, საბურავებია. მისი შერჩევა კი მარტივი ნამდვილად არ არის. გადავწყვეტეთ გაგვერკვია, რა კრიტერიუმებით არჩევენ მძღოლების საბურავებს და იმის გამო, რომ ქართველი მძღოლების დაახლოებით 70%-ზე მეტი მეორად საბურავს მოიხმარს. პასუხს ელიავას ფასრობაზე ვეცებთ. მეორად საბურავებია, ხო? ნეხ. რომელიდან საყედლად, აი რა საფასებია, რა კითხულობენ პირველ რიგში? პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ზომას კითხულობენ თავის კანის, მე რა უკვე წელს კითხულობენ, ამ ტეხასმოზე ითხოვენ წელს. აბა სადა წერია, შეგიძლიათ მაჩვენოთ? მე-18 კვირა არის, 2012-იანი ესაბურავი. აა, 2012. ანუ ესაბურავი ეხლა ტეხასმოც ვერ გაიგდეს დღეს, ანუ 18-იანი ძველი. საბურავი რატო იყებიან ამას? Ну, არის შემთხვევა, რომელიც ნუ ტეხასმოტი გასული აქვს, უბრალოდ უნდა დააყენოს. მაღალი სიჩქარე თუ დადიხარ ამავე, მაგ შემთხვევაში არ არის ეხლა 10 წლის საბურავი, რომ უსასრულო დააყენო, რაღაც. მე არ დავაყენო. საბურავის ვარგისიანობის მაქსიმალური ვადა საშუალოდ 5 წელია. ვადაგასული საბურავის შეძენა კი იმ შემთხვევაშიც არაა რეკომენდებული, თუ ის სრულიად გამოუყენებელია, რადგან დროთა განმავლობაში რეზინი მისთვის დამახასიათებელ თვისებებს კარგავს. ვარგისიანობის ვადასთან ერთად აუცილებელია გავითვალისწინოთ სეზონი. ეს არის სუფთაზამთრის საბურავი, ეს არის ზაფხულის. ეს არის ფიფქიანი ევროპული MS-ი. კარგია ესეც სამთარში, მაგრამ ეხლა ყინულზე და თოვლში ეს ჯობია. ვისაც საშუალება არ აქვს ყინულობს MS-ი, იმიტომ რომ ზამთარში ძადგება და ზაფხულში ძადგება, პრობლემა არ არის და. საბურავების შესარჩევად დახმარება ავტომრბოლელებს მევლუდ მელაძეს და ნოდო კოდულავს თხოვეთ. მევლუდი ზამთრის, ნოდო კი ზაფხულის საბურავის შერჩევაში გვეხმარება. ხშირად არის ხოლმე რომ აი MS-ებზე დღავართ და ნუ იქაც კაია, იქაც კაია, რაში მჭირდება ეს ზამთრის საბურავები? MS-ი ნიშნავს mad plus snow. ანუ ტალახიანი და თოვლიანი გზა, მაგრამ ზამთარში მაინც ძალიან ცუდია და იმ მომენტში, როდესაც გვჭირდება რომ კარგად ჩაეჭიროს საფარზე, ჭირდება თითქმის ისევე როგორც ზაფხულის. ნახე როგორი აი ეს გარდები იყოვე. თოდა შერაშვები. სადაცა სუპერსპორტერი ვარ, მე მგონი მე ზაფხულის მეუდი. ეხა ზამთრის ასარჩევს მე სპორტულ შევარჩევთ და საერთოდაც ხორ გავტესტოთ და ტესტ-დრაივი ხო არ მოვაწყოთ? შეიძლება ცადოთ განსხვავება ორ საბურავს შორის. ჩემი აზრით მაშინ უფრო გუმოდგინეთ უნდა შევარჩიო ეს საბურავი ჩვენთვის. ხო, ანუ ზამთარი versus ზაფხული იყო რატომაც არა. საბურავზე დატანილი თითქმის ყველა წარწერა აუცილებლად წასაკითხი და გასათვალისწინებელია, რადგან სწორედ ამ წარწერების მიხედვით შეგვიძლია გავიგოთ ძალიან ბევრი დეტალი. ამიტომ მის გაშიფრვას ვიწყებთ. ერთ-ერთ გვერდზე უნდა ქონდეს ჩაზნეკილი სტამპი ჩატვირთული ციფრებით. აი აგერ. 35-ე კვირა 2015 წელი. კი ბატონო, ანუ ეს საბურავი უკვე 8 წელს არის. ხო, ეს უკვე არ ვარგა. მე 13-ე კვირა 2015 წელი. ანუ ის საბურავი 17-იანია. წავა. რადგან ზაფხულის ასოზე პლუს უნდა დავაკვირდეთ, ტრიადვი არის ესეთი რაღაცა ცვეთის კოეფიციენტი. აქ უფრო მაღალია ციფრი, მით უფრო გვიან გაწდება. და 360 ეს არის, ნუ საშუალო 520-ც არის, 600 რაღაცაც არის. ფრეგშენ 2-ა ნიშნავს, რომ ძალიან მაგრა ჩაეჭდები. აი საბურავი იყო. კი, კაია. წავიღოთ. ტესტისთვის კაია. თეორიულ ნაწილში ყველაფერი გასაგებია, თუმცა უფრო მეტი თვალსაჩინოებისთვის გადავწყვიტეთ, რომ ამოსულიყავით გუდაოში ორი იდენტური მანქანით, განსხვავება მხოლოდ ერთია. ერთი არის ზაფხულის საბურავებზე, მეორე ზამთრის საბურავებზე და აი ამ მანქანებს ამ თოვლიან აღმართზე აიყვანენ ჩვენი ავტომობილელები მევლუდ მელაძე და ნოდო კოდუა. რომელი რომელზე დასწრებით? ან წამართვა უკვე ზამთარი. ეგრე არ გამოვა, ეგრე არ გამოვა, მოდი თვითამაშოთ. აი ჩემი ლოგო. არიოლირეშკა, ყველაზე მაგარი. არიოლი. არიოლი, მაგისტრული და ძალიან მაგარი. მე აგიერჩევ. არიოლირეშკა. მანდა ძალიან კარგი. რესკა. ანუ შენ ხარ ზამთარზე, მე ზაფხულში. კარგი. ეს არის ზაფხული, ხო? ეს არის ზაფხული.
მაინტერესებს სადამდე ფიქრობ რომ მიახწევ საფულის აბროვებით ეს მანქანა. ყურე, ანუ საერთოდ ვერსად ვერ მიახწევს. მინდა გითხრა, აქვე დაგვგზავდება, მაგრამ სადოთ ამბობ, ვანახოთ. ეს პირველი ბურთი გადავლახეთ. მეორე ბურთი გადავლახეთ. თუ ამით იქამდე მისვლა მოახერხე, შეიძლება ნოდო ბოლომდეც წავიდეთ. მართლა? ხო. ну წეს ნახოთ. ჩაუჭდები ხანანდას. აბა დავიდა. у проблема пилотсав пилотсав ახალგაზრდა როგორც აღმოჩნდა ეს არ არის მარკეტინგული ხრიკი ამაში საკუთარი თვალით დავწმდით როცა 2-1 და იგივე შესაძლებლობის მანქანა აი ამ თოლიან აღმართზე ავიდა და კი ცალსახად ვეთანხმები რომ ზამთარში უნდა იყოს ზამთრის საბურავი ზაფხულში ზაფხულის საბურავი გისურვებთ მშვიდობიან მგზავრობას მადლობა ნოდო მეულუდ ესე იგი პერიოდულად სეზონებიდან და გამომდინარე თათა გულიკაშვილი ავტოფლობელებს მოგხსენებს რჩევებს როგორ უნდა მოუაროთ ჩვენს ავტომობილს იმისთვის რომ იყოს გამართული და ჩვენი უსაფრთხოებაც იყოს დაცული.